Cadet Zemiskien eraduri sponsoria Kaslenti. Gadacemis generaluri sponsoria Spero Holdingi. Gadacemis წარმოქმნია Zinkovid Immuno, თუთიის D3 და C ვიტამინების კომბინაცია. Zinkovid Immuno, ძლიერი იმუნიტეტი, წარმოებულია გერმანიაში. Gadacema Capitali სპონსორია კომპანია TAM Management. Არის ეგეთი პროვინცია შეერთებულ შტატებში, უფრო კონკრეტულად კი კალიფორნიაში, სანტა როზა. Ამ სახელწოდებით, რომელიც არის ამერიკული ღვინის წარმოების აკვანი, სრულ ამ სიტყვის მნიშვნელობით, თავისი რელიეფით, კლიმატით და მათ შორის ლანდშაფტით, რომელიც ღვინის კულტურისთვის არის იდეალური. Santa Rosa și amțutepși, nu amțutepși ara, principiul și mitorul, șerte bustate și ahla ugue gamea, dar și să bam isat ara vin armușa ops, am drebis galma uluba și de am periodis galma uluba și mi-am din arabis zalea sa intereso, holis de bar, omosans, gvinis gaki dubis forumis, sahel tot de bitis, nu sunt telim soplio. Am holis de bar și monatele uluba si rep, sahel tot uzguinis, eronul is agen tot, da, zalea sa intereso, spectabilitariste armot genili. Gvinis producția zema, cam șef trebuie sa ubar. Oaltem nici nu luani componente ahla amnius și mdiomare ops. Imaginați cum auri atas 83 წლიდან მოყოლებული საქართველოს შეიძლება ღვინით ვაჭრობის საერთაშორისო ფედერაციის თავმჯდომარე ქვეყანა გახდეს. Ხო, ნუ ჩვენ ძალიან ბევრი მიმართულების და ძალიან ბევრი ორგანიზაციის თავმჯდომარე ქვეყანა ვართ სხვადასხვა სექტორებიდან გამომდინარე, მაგრამ მე სამწუხაროდ ჯერჯერობით არ მინახე არც ერთი დივიდენდი, რომელიც კონკრეტულმა თავმჯდომარეობამ მოიტანა. თუმცა იმედია, რომ ამ შემთხვევაში ღვინის სექტორი ნამდვილად პიონერი იქნება და ჩვენ უკვე 2023 წლის ბოლოს მართალია ჯერ შორია აქამდე უკვე დავითვლით კონკრეტულ რეზულტატებს ღვინის მიმართულებით. Და მთავარი გამოსავალი ისევ და ისევ შეერთებული შტატები და კანადა, იმიტომ რომ ჯერჯერობით მაინც და მაინც ქართულმა ბიზნეს სექტორმა ვერ მოიკიდა ამ ორ უმსხვილეს ბაზარზე ფეხი იმ რაოდენობით და იმ პროპორციით, რაც ყველას გაგვახარებდა. Მე სანდრო ვეფხვაძე ვარ, ეს გადაცემა კაპიტალია, კაპიტალ ნიუსის ტიხარის შემდეგ ჩვენი ბიზნეს რეპორტი ორი ძალიან საინტერესო თემებით შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. Moglet Guram Melkaze guiește la pirdapir eterși, Guram, n-am o picartuară, Santa Rosa și, de zogat, California și n-am o picartuară. Samsung Harudara. Samsung Harudara, tu zacuala pe ricinaris, scoate și oris, araris, camorit sculida, este absolut urat, este tocat realuri componente, iar nu capitalist gupi, nu ce ne-a garguiva conda, n-a scăpat unde ugă conda, pirueli saerta și oris o vizite, am saerta și oris o vizite, schide, n-am de nimeni saerta și oris o vizite, mă gueba, ugrau surpriza de auto, e famas. Na saqvalo naqopieri viziti iqo chvens mezobas. Ratkom kapitalis shemtkhovashi qovts naqopieri vizitebia da svata shoris radarze shertebuli shtatebits aris Israelisa da Chinetis shemdeg. Ase rom ar aris gamoritskhuli rom axtes cheni otsneba, ro ekh averkpirdebi rom aizda mai Santa Rosa-shi mogitsevs gamgzavreba, magram didi albatobit Amerikis ert-ert umskhules samretsvelo shtats moinakhule. Davian didi siamovdebit. Ახლა კი გავაცნობ ჩვენს ტელემაყურებელს დღის მთავარ ბიზნეს და ეკონომიკურ სიახლეებს და საქართველოს მიმდინარე წლის 9 თვეში ევროზონაში, ანუ ევროპის მასშტაბით, ჯამში 93 მილიონი დოლარის ღირებულების ქართული წარმოების საკვებისა და სასმელი პროდუქტების ექსპორტი განახორციელა, რაც 4 მილიონ 500 000 დოლარით ჩამორჩება 2021 წლის ანალოგიური პერიოდის მაჩვენებელს, მაგრამ სამაგიეროდ აღემატება 2020 წლისა და 2019 წლის მონაცემებს. ახლა გეტყვით, რომ ყველაზე დიდი რაოდენობით ევროპის მასშტაბით საქართველოდან თხილის და კაკალის ექსპორტი განხორციელდა, სადაც ჯამურმა თანხამ 42 მილიონ დოლარს გადააჭარბა. მეორე ადგილს იკავებს უკვე ყურძნის ნატურალური ღვინოები 23 მილიონი დოლარით, შემდეგ პოზიციაზე იმყოფება მინერალური და მტკნარი წყლები 6 მილიონი დოლარით, ხოლო სიის მეოთხე პოზიციაზე არის უკვე სპირტიანი სასმელები 5 მილიონ 300 000 დოლარით. ხო, ნუ ეს სოფლის მეურნეობის კულტურების ჭრილში ჩვენ იგივენაირი პოზიციონირება გვაქვს. Nu proporțiuat, ragați mi martulebe și gaizarda, a se tocat țili, magram nu, gergerobit, sam țuharot, ახალი სასოფლო სამეურნეო კულტურები, რომლებიც წლიდან წლამდე ძალიან დიდი ტრენდით და მზარდი ტრენდით გამოირჩევიან, სამწუხაროდ ჯერჯერობით ვერ ხვდებიან ამ სიაში. იმედია, რომ ესეც მოხდება ახლო მომავალში. გადავიდეთ შემდეგ საკითხზე, რომელიც ანდრო შენ უკვე გაშალე შენს ედიტორიალში და უფრო კონკრეტულად 2023 წელს საქართველოს ღვინით ვაჭრობის მსოფლიო ჯგუფის თავმჯდომარე ქვეყანა გახდება. აღნიშნულ ჯგუფში საქართველოს თავმჯდომარეობის ძირითადი მიზანი იქნება ქართული ღვინის საექსპორტო პოტენციალის გაზრდა და ასევე ბაზრის დივერსიფიცირება, რაც
ქართული ხუნისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. Საინტერესოა ის გარემოებაც, რომ აღნიშნულ ჯგუფში მას თავმჯდომარე ქვეყნები როტაციის სისტემით აირჩევიან, ხოლო წელს აღნიშნულ სტატუსს უკვე შეერთებული შტატები ატარებდა. Აქვე გეტყვით, რომ 2014 წელს საქართველო უკვე თავმჯდომარეობდა აღნიშნულ ვაჭრობის ორგანიზაციას და უნდა შეფასდეს მისი სამუშაო დადებითად, რა მოცემულობაშიც საქართველომ ამ დროის მანძილზე საკმაოდ მნიშვნელოვანი ღონისძიებები გაატარა და ერთ-ერთი მათგანი არის, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ის რომ ამ ორგანიზაციის წევრ ქვეყნებს შორის ღვინით ვაჭრობის პროცედურები მნიშვნელოვნად გამარტივდა. მნიშვნელოვნად გამარტივდა, მაგრამ ეს მაინც არ არის ის რეზულტატი, რაც გვინდა. ეხლა უბრალოდ რანაირი თემა შენ აბსოლუტურად სწორად და სამართლიანად შეეხე საკითხს. ჩვენი მიზანი არის თუ არის რომ თავი დავიმშვიდოთ, მაშინ ეს კარგი მოცემულობაა, მაგრამ თუ ჩვენი მიზანი უფრო კონკრეტიკაა, მე მგონია რომ ჩვენ არ უნდა აგვერიოს თავმჯდომარეობა და თამადობა ერთმანეთში. ეს სხვადასხვა მიმართულებები აბსოლუტურად. აი გახსოვს ძალიან კარგად 2013 წლიდან მოყოლებული ჩვენ ძალიან ბევრი მიმართულების თავმჯდომარე ქვეყანა ვართ. დავიწყოთ. პირველი ეს არის ინფრასტრუქტურული პროექტების და აბრეშუმის გზის ფორუმის კვანძი, რომელშიც საქართველო აირჩიეს თავმჯდომარე ქვეყანად ისეთ ქვეყნებს შორის, როგორიც არიან ცენტრალური აზიის წამყვანი ეკონომიკები, ინდოეთი, ჩინეთი. რა მოგვიტანა ამ ყველაფერმა? Ну ჯერჯერობით ციფრებში მიჭირს ამ ყველაფრის დასახვა. ეს ერთი. მეორე, ფულად საკრედიტო პოლიტიკის კუთხით საქართველო გახდა საერთაშორისო დონორი ორგანიზაციების, ასე ვთქვათ, კომპონენტების ნაწილში თავმჯდომარე ქვეყანა. რა მოგვიტანა ამ ყველაფერმა? არაფერი. Da, მესამე ნაწილი, ნუ ძალიან ბევრი შეგვილია, ხა ჩამოთვალოთ კიდე ამ მიმართულებით. შენ ძალიან სკეპტიკურად უყურებ. მე ძალიან სკეპტიკურად უყურებ და ჩემს სკეპტიციზმს ყოველთვის იცი ძალიან კარგად, რომ ყოველთვის აქვს აზრი და ყოველთვის აქვს, აი ყოველთვის არის ციფრებით გამყარებული. აკიდან გამოდინარე, მე ვისურვებ, რომ რა თქმა უნდა, თავმჯდომარეობამ თუ ჩვენ 2023-ში აგვირჩიეს და ეს არჩევის ეს არის, რა ქვია, მოცემულობაა და არა გადაწყვეტილი, ასე ვთქვათ, ნაბიჯი, თუ ჩვენ აგვირჩიეს, ეს ცუდი არ იქნება. თავარია, რომ ამ ყველაფერს ქონდეს თანმიმდევრული ნაბიჯები სექტორალური გამოდი გამოთქვათ, რომ ესეც იქნება. გადავიდეთ საავიაციო საკითხზე და სამოქალაქო ავიაციის სააგენტომ დაამტკიცა საქართველოს საავიაციო ბაზარზე მოქმედი ავიაკომპანიების 2022-23 წლების ზამთრის სეზონის ავიამიმოსვლის განრიგი და უფრო კონკრეტულად მიმდინარე წლის 30 ოქტომბრიდან 2023 წლის 25 მარტის ჩათვლით საქართველოს საერთაშორისო აეროპორტებში რეგულარულ ავიარეისებს ჯამში 51 ავიაკომპანია შეასრულებს. ფრენები 31 ქვეყნის მიმართულები 31 ქვეყნის 61 მიმართულებით განხორციელდება და არსებული მონაცემებით ფრენების სიხშირე კვირაში დაახლოებით 390 იქნება, თუმცა ასევე აღნიშნულ სააგენტოში განმარტავენ, რომ მოლაპარაკებები აქტიურად მიმდინარეობს კიდევ რამდენიმე დამატებით ავიაკომპანიასთან და რისი შეეუფთა შესაძლებელია აღნიშნული მაჩვენებლები კიდევ უფრო მნიშვნელოვნად გაიზარდოს. ეს ის სექტორია, სადაც ასევე სკეპტიკოსი ვარ, მაგრამ შეიძლება ითქვას, რომ იგივე ფრენების აღდგენის დინამიკასთან ერთად ჩვენ არა გვაქვს ცუდი მოცემულობა, არა გვაქვს ცუდი ჩარჩო და თუ ეს ტემპები ასევე შენარჩუნდა, ჩვენ საავიაციო მიმართულებით უკვე დაუბრუნდებით 2019 წლის ბოლო კვარტალს. ჩვენ გვახსოვს ლევან დავითაშვილის კომენტარი, რომ ბათუმში რეკორდული მაჩვენებლის ავიარეისები დაფიქსირდა მიმდინარე წლის გასულ ზამთარში. კი, თუმცა ბათუმი არ არის ეს ჩემ ბათუმის საერთაშორისო აეროპორტი, ანუ დიდი პატივისცემის და მიუხედავად ეს არ არის ის პარამეტრი, რითიც ჩვენ უნდა გავზომოთ საქაერო ნავიგაციის მიმართულებები. კი ბატონო, თბილისის საერთაშორისო აეროპორტი. შენ როგორ გვარი, ინფრასტრუქტურა არის კიდე უფრო გასაუნდებელი. კი, ჩვენ ვიცით, რომ ქუთაისში უკვე დასრულებულია ჩამოსაფრენი, ანუ დასახვედრი ტერმინალის მშენებლობა დასრულებულია. იქ საუბარი მიმდინარეობს უკვე რკინიგზის კომპონენტების და ლოგისტიკური ხაზების გაკეთებაზე. იმედია, რომ ესეც ძალიან მალე შეისხავს ხორცს და თავარი შეხეთშურის კარგი საკითხი ახსენე. მიმდინარეობს ასაფრენი ბილიკის რეაბილიტაცია ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში. უკვე დასრულდა როგორც? კი ბატონო, იქ რამდენიმე ლოტია კიდე ბოლომდე გასახვანი და შესაბამისად უკვე როდესაც საბოლოო სახეს მიიღებს ეს ყველაფერი, კი ინფრასტრუქტურული კომპონენტიც ითამაშებს ძალიან დიდ როლს. მაგრამ ისევ და ისევ რომ დაუბრუნდეთ ეხა ბათუმის საერთაშორისო აეროპორტის თემას, ჩემთვის პირადად მიუხედავად იმისა, რომ მნიშვნელობის მატარებელი არის ეს აეროპორტი, ეს არ არის მეტრი, ანუ ამითი არ უნდა გაზომო შენი მგზავრთა ნაკადი. ქუთაისი, თბილისი, კი ბატონო, მაგრამ ბათუმი, რომელიც არის პატარა კონდიციების აეროპორტი, ეს უბრალოდ ვერ იქნება და არ იქნება საქაერო ნავიგაციის მეტრი. გადავიდეთ შემდეგ საკითხზე, რომელიც რკინიგზას ეძღვნება და საქართველოს რკინიგზის ინფორმაციით 11 ნოემბრიდან 31 დეკემბრის ჩათვლით თბილისიდან ბათუმის მიმართულებით დამატებითი რეისების დანიშვნა იგეგმება, რისი მთავარი მიზეზიც არის მგზავრთნაკადის გაზრდილი მოთხოვნა და მე გეტყვით, რომ თბილისიდან ბათუმის მიმართულებით აი ამ პერიოდში მატარებელი გაემგზავრება 10 საათსა და 25 წუთზე, ხოლო საპირისპიროდ ბათუმიდან თბილისის მიმართულებით მატარებელი უკვე გამოემგზავრება 17 საათსა და 10 წუთზე და როგორც უკვე აღნიშნეს ისე და
ესე მომდინარეობს იქიდან, რომ გაზრდილია დაატვირთვა რკინიგზაზე და სანდრო, როდესაც რკინიგზას ვახსენებთ, რაღაც ინფრასტრუქტურას უნდა შევეხოთ აუცილებლად. Da, არა მარტო. Ara martos, Khvatashoris, ak zalyan bevri niuansia, Khvatashoris, ak aris, matchori satarifo politikats. Chveni mizani, ai dges dgevandeli arsebuli situatsia. Ruset Ukraina shoris arsebuli dapirispireba da Rusetis shechra Ukrainashi realurat logistikurat. Achens zalyan dit chancebs, rom ais chtiluetis tvirtebi, rats chtiluetis dereprinit mimdinareobs, chven realurat chveni mimartulebit zamovegot. Ra vits zalyan kargat ro arsebobs sami derepani, kho iqo chtiluetis derepani. Iqo, ese vtkva tsentraluri derepani, Abreshumis gzis natsili, sadats chven vart tsiritadat sakvanzo natsili da arsebobs samkhretis derepani, sadats Irans aqs zalyan didi lotebi agebuli. Chven ai am shemtkhovashi tu gavaketebt tsarkinigzo gadazidobis kutkhit mokril satarifo politikas, chven zalyan didi shansebi gvekneba ro tsentraluri Aziidan da Chinetidan tsamosuli tvirtebi chven derepanshi gavatarot. Amitobats marto infrastruktura da marto Stadleris matareblebi ar aris tsarkinigzo mimartulebebi. Ak aris gatsilebit kompleksuri reformebi gasatarebeli. Kibatonu madloba gmerts rkinigzam gaumjobesa sakutari parametrebi rkinigza bolo tslis ganmavlobashi, ara tslebis, aramet bolo tslis ganmavlobashi gavida mogebaze, magram sarkinigzo aktivebi mains rcheba problematur aktivebat da problematuri aktivebis dadzleva kholod da kholod ai am nabijebis gadadgmit aris shesazlobeli. Rkinigzidan gadavinatslot ukve turizmis sakitkhebze da britanetis umskhvelesva samogzauro jurnalma Wanderlustma sakartvelo 2022 tslis sauketeso turistul mimartuleba daasakhela da aghnishnuli jildo gadaitsa sakartvelos turizmis eronuli administratsiisa da didi britanetis elchs da saintereseoa isits rom Wanderlustim kitkhols ekhmareba mogzaurobis da dagegmashi tu sad unda gaataron mat shvebuleba ardadegebi da ase shemdeg da akve getqvit rom aghnishnul platforma socialur kselebshi daakhlobit 200000 ამდე გამომწერი ყავს ხოლო თითოეული სტატის მკითხველთა რაოდენობა განსაზღვრულია 100000 მკითხველამდე რაც საკმაოდ დიდი ციფრია და მისასამებელია ასევე ისიც რომ საქართველოს აი ამ გამოცემის მოწინავე საფეხურზე აღმოჩნდა უჩვენეთ ეს ვიზუალიზაცია ბრიტანელებს და დარწმუნებული ვარ რომ დიდი ბრიტანეთიდან ვიზიტორების რაოდენობა გაიზრდება მაგრამ იმდენად მარტივად არ არის საქმე რამდენად ერთ შეხედვით ჩანს იმიტომ რომ ბრიტანელი ტურისტი ეს არის ყველაზე პრეტენზიული და ყველაზე კონსერვატიული ტურისტი მთელ მსოფლიოში ალბათ Da, nu, amas aqs karkveuli mizezebi, amas kargi gagebi tu amob, ratkma unda, zalyan kargi khalkhi arian britanelebi, zalyan magal mskhidolobit unarianobit gamoirchevian, svatashoris, da zalyan specifiuri segmentia. Amitomats am specifiur segmentze namdulad gumartebs zusti da miznobrivi mushaoba. Da, დაარჩეთ ისე ლონდონში და რეგიონის პოპულარიზაციის მიზნით აჭარის ტურიზმის დეპარტამენტი ლონდონში საქმიან შეხვედრებს მართავს მსოფლიოში უმსხვილესი ტურისტული გამოფენის ფარგლებში რომლის სახელწოდებაც WTM 2022 უწყების მენეჯმენტი წამყვანი მედია საშუალებების ასევე ტურისტული კომპანიების ტურიზმის საერთაშორისო ორგანიზაციებისა და სარეკლამო კომპანიის წარმომადგენლებთან მართავს აქტიურ შეხვედრებს და საინტერესოა ისიც რომ წელს პირველად საქართველოს წარმოდგენილი იყო გარდა სტენდის ასევე სპეციალური ციგნი ნიჩ შეგვიძლია ესეც მოიხსენიოთ, სადაც აღბეჭდილი იყო აჭარის ის ტურისტული ღირსშესანიშნაობები, რაც ტურისტ ჩამოსვლის შემთხვევაში დახვდება ჩვენს ქვეყანაში და საინტერესოა ისიც რომ უკვე აღნიშნული გამოფენა უკვე 53 იმართება წელს და სადაც ჯამში მონაწილეობას იღებს 51000-ზე მეტი ვიზიტორი და საინტერესოა ისიც რომ კომპანიების რაოდენობა აღემატება 5000 კომპანიას, სადაც მონაწილეობას იღებენ აღნიშნულ კონფერენციაში და ასე რომ ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია კლავიდებურად მარკეტინგულ ღონისძიებებს მიმართავს. ამ შემთხვევაში აქვს. მეგონი მარკეტინგულ ღონისძიებებს ამ შემთხვევაში შენც მიმართავ, იმიტომ რომ ჯერ სანტა როზა შემოგთავაზე კალიფორნიის ჭრილში და მეგონი იმდენად საინტერესოდ იყო დიდი ბრიტანეთი გაჯერებული შენი ნიუსური ბლოკი, რომ მეგონი დიდი ბრიტანეთს უფრო უმიზნებ ვიდრე კალიფორნიას. ლონდონთან მე ჩემი. თუმცა არ არის ცუდი არჩევანი, კი ვიცით ლონდონთან შენი სენტიმენტები, განსაკუთრებით საფეხბურთო ჭრილში, ამიტომაც ყველაფერი წინ არის. ბატონო გურა. ძალიან დიმალ ერთი ნიუსი გამჩა უცხოური და ტრადიციულად უცხოური ნიუსი. სოფლიოს ეიფორიაში ვარ ხა და სოფლიოს უმდიდრესი მეწარმის ქონება სწრაფი ტემპით მცირდება. საუბარია ილონ მასკზე და ფორბსის შეფასებით ერთ თვეში ილონ მასკმა თითქმის 30 მილიარდი დოლარი დაკარგა და ამჟამად მისი ქონება შეადგენს დაახლოებით 197 მილიარდ დოლარს და ეს ყველაფერი გამოწეულია იქედან გამომდინარე რომ ტესლას აქციები ბოლო პერიოდში საფონდო ბირჟაზე მნიშვნელოვნად დაეცა
უფრო კონკრეტულად კი კომპანიის აქციები დაეცა 15% და ახლა ის შეადგენს დაახლოებით 600 მილიარდ დოლარს და აქვე გეტყვით ბოლოს რომ ილონ მასკმა 4 მილიარდი დოლარის ღირებულების ტესლას აქციები ბოლო კვირის განმავლობაში გაყიდა სხვა პოტენციურ მფლობელთან. მე ვიცი რა იქნება ამ შემთხვევაში რეცეპტი, რომელიცაც მოახდენს თავისი დაკარგული აქტივების რეინკარნაციას, ბატონი მასკი აი გააფორმოს საქართველოს კომუნიკაციების მარეგულირებელ კომისიასთან მემორანდუმი სტარლინგმა. Da, și am amintit momentalul irmis nahtomit gaezor de ba, nu ești cum robit ratma unde ești, alian, alian, sudi cum roba, am și pe oași. Mă gândeam, realul ăsta, ar putea fi usuros, baton, masks. Asta dacă nu vol, gaunit are baș. Stane de baluba, baton, guram melcazez, ce este business reporter, zrumă mați, dar ne-a interesat, hemă pe gașala, Tbilisi, Santa Rosa și tu, London și Mogret. Gaunit, ce am amintit, Marita și Moguerteba, nu te-a stavat cu atmis rubricas, Marita Stan, Arita Gojlamazashvili, rubricii autori, dar s-a interesat blocit, dar stumrit, dar ne-a dimaluba și Androidistuis. Moglet, Marita, dreptul tema care s-a interesat, nu principiul și severul urtholotuis, dar și se va miset gavo, că tu patana și s-a valit, și mdic mă uit, tu că stumare pe irda pe reterși. Ხეს უძრავი ქონების სექტორზე ვისაუბრებ პირველად ხოთაშორის ჩემს რუბრიკაში. და მეორეთ, იმიტომ რომ აჭარის ნაწილში შენ ქონდა, ხოთაშორის ყავდა ძალიან საინტერესო სტუმრები, რომლებიც უძრავ ქონებაზე საუბრობენ. კი ბატონო. მაგრამ ეს უფრო ახლა კონსტრაქშენს შევეხებით უფრო. კი ბატონო. დიდი ნაწილით, შესაბამისად ჩვენი სტუმარი მინდა უკვე მოვიწვია პირდაპირ ეთერში. თორნიკე მაისურაძე, მოდით. ხო, ბატონო თორნიკე. გენერალური დირექტორი. ხო. გამარჯობა, მადლობა თქვენი დროისთვის. მადლობა თორნიკე, მადლობა. Თორნიკე, სანა უშუალოდ უძრავი ქონების სექტორის მიმოხილვას დავიწყებთ, მინდა რომ მონოლით ჯგუფს ემოუყვეთ ტელემაყურებელს, თქვენი დასრულებული პროექტები და განსაკუთრებით მინდა შევეხოთ მიმდინარე პროექტს, რომელიც ნამდვილად შთამბეჭდავია და სანდროს ვთხოვ, რომ ყურადღებით მიაქციოს, ანუ შეხედოს ამ ჩვენს დაფარვებს, რომელიც გავეხა პირდაპირ ეთერში, იმიტომ რომ საოცარ პროექტს აკეთებენ და გამიხარდება თუ მეზობლად აღმოჩნდებით ამ ახალ კომპლექსში. Კი ბატონო, კი ბატონო, მე ისეთი ინტრიგა ჩააგდეხა, რომ ნუ როდის არ უყურებ ყურადღებით, მაგრამ ნუ მაინც შესაბამისად დავაგვირდით. კი ბატონო, გისმენთ, მოკლედ მოგვიყევით. მოკლე, პრეისტორია და შემდეგ უკვე გადავიდეთ ცალკეულ საკითხებზე, დეველოპმენტისა და უძრავი ქონების ძროში. გისმენთ ყურადღებით. მადლობას გიხდით პირველ რიგში მოწვევისთვის. აი შეეხება კომპანია Monolith Groups. ჩვენი კომპანია 2013 წლიდან ოპერირებს ბაზარზე ამ სფეროში, უძრავი ქონების სფეროში. Მოიცავს როგორც დეველოპმენტის ნაწილს, ასევე სამშენებლო მიმართულებას და ამ მხრივ ერთ-ერთი გამორჩეულია თქვა თავისი მასშტაბით და მრავალმხრივი საქმიანობის სფეროებით. Რაც შეეხება პროექტებს, განხორციელებული გვაქვს 13 პროექტი და ვფიქრობ და დამამჩემილია თქვა რომ 13-ივე არის ეს წარმატებულ პროექტს წარმოადგენს. Რაც შეეხება მიმდინარე პროექტს, ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩემი აზრით, ეს არის Monolith Green City, ასე დავარქვით, რომელიც მდებარეობს ორთაჭალაში, ნუ ნაწილი ეკუთვნის ორთაჭალას და ნაწილი კრწანის, იმის გამო რომ ძალიან დიდ ფართობზე ხდება განაშენიანება 12 ჰექტარზე. ეს იქნება ერთ-ერთი ყველაზე დიდი უბა თბილისში, რომელშიც განთავსებულია 21 საცხოვრებელი ბლოკი, ერთი მრავალფუნქციური შენობა, სკოლა, ბაღი, აუზი, სატრენაჟორო დარბაზები, თქო სპა და ასე შემდეგ და ნუ ცხადია ინფრასტრუქტურა რაც საჭიროა ესეთი დახურული ტიპის მიკროუბნებისთვის. პროექტი დაიწყო 2021 წლის დასაწყისში 2020-ის ბოლოს და პირველი ფაზა წარმატებით სრულდება მიმდინარე წლის დეკემბერში, რაც შეეხება სრულად თქო დამთავრებას პროექტის, ფიქრობთ რომ 2024-ის ბოლოს უნდა დასრულდეს ეს პროექტი და შესაბამისად, ვთქვათ, ეს არის ზვადები, რასაც უყურებ და რასაც განვიხილავთ დასრულების ვადებად. თორნიკე, მაყურებელს ახლა აქვს საშუალება რომ შეხედოს ამ პროექტს პირდაპირ ეთერში, განსაკუთრებით გამწვანებული სივრცეები მომწონს მე და მიხარია რომ ამ ფართობის რაც შენ ახსენე დიდი ნაწილი სწორედ ამ მწვანე სივრცეს უჭირავს, რაც დღეისთვის ძალიან მნიშვნელოვანია და მომწონს ასევე ის რომ თან ქალაქში ხარ და თან ქალაქ გარეთ, ასე რომ ლოკაციაც არის არაჩვეულებრივად შერჩეული ნამდვილად ამ ახალი პროექტისთვის. კი, საინტერესოა ამ მხრივ, იმიტომ რომ ტერიტორიაზე იქნება 4000 დაახლოებით 4000 კვადრატულ მეტრზე განთავსებული დენდრო ლოგიური ბაღი, პარკი, ასევე ძახით, რომელიც დაკომპლექტებული იქნება და რომელშიც განთავსებული იქნება ესეთი იშვიათი ცხენარგავები და ამ მხრივ გამორჩეული იქნება ჩვენი კომპლექსი. კომპლექსის შიდა ტერიტორიაზე არ იქნება დაშვებული მანქანით მოძრაობა. კომპლექსში არის დაახლოებით 4 კილომეტრი სიგრძის ველო ბილიკი, ამიტომ საბოლოო ჯამში, როდესაც ვთქვათ, გეგმავდით ამ პროექტის განხორციელებას, ვთქვათ, ამოსავალი წერტილი იყო სწორედ ეს, რომ ერთი მხრივ
მაცხოვრებლები იქნებიან ქალაქის ცენტრთან ძალიან ახლოს, დაახლოებით 5 წუთში ხარ ფეხი, თქვა ბაგრატიონის ცენტრთან, აბანოთ უბანთან და ასე შემდეგ. მეორე მხრივ ეს არის ისეთი ძალიან მშვიდი და წყნარი ტერიტორია, სადაც რომელიც არ არის დატვირთული, თქვა განსაკუთრებული მოძრაობით, საავტომობილო მოძრაობით და ნუ თვითონ უბანი წარმოადგენს ეს და როგორც გითხარით, დახურული ტიპის უბანს, რომელშიც ნუ პრინციპში ყველა, თქვა თითქმის ყველა პირობა იქნება იმისთვის, რომ რაღაც ელემენტარული საჭიროებების გამო იქ მაცხოვრებლებს არ დაჭირდება თქვა უბნის გარეთ გასვლა. Ну, ქალაქი ქალაქში კონცეფციით. Ну, დაახლოებით ეს ამბავია. Это საკმაოდ ყველაზე ერთ-ერთი დიდი იქნება, რატო იმ ხელა ფართობზე არა? Კი, კი, დაახლოებით 200,000 კვადრატული მეტრი შენდება და რაც შეეხება ტერიტორიას არის, ну, როგორც გითხარით, 12 ჰექტარი 200,000 კვადრატული მეტრი. Тоника, თქვენი სამიზნე აუდიტორია ვინ არის? ვინ იცხოვრებენ თქვენი აზრით და დაახლოებით რამდენ მობინადრეს ელოდებით და როდის ასევე? Мы ვიცი რომ ორ ნაწილად არის ხო ეს პროექტი გაყოფილი და საბოლოოდ როდის მთავრდება დაახლოებით რამდენ და ვინ თქვათ ეროვნებაზე თუ გაქვთ აქცენტები გაყიდვების ნაწილში უფრო? კეთილი, თავიდან დავიწყოთ, ну, რაც შეეხება სამიზნე აუდიტორიას, პროექტი გათვლილია საშუალო სეგმენტზე. Თუმცა მასალები რითიც ხდება პროექტის მშენებლობა, თქვათ მომსახურებები, კონტრაქტორები და ამ შემდეგ, ну, ყველაფერი აკმაყოფილებს ეს პრემიუმ სეგმენტის მოთხოვნებს, თუმცა ну, ეს ძირითადად სამიზნე აუდიტორია არის საშუალო შემოსავლის მქონე მოქალაქეები. Რაც შეეხება მობინადრეების რაოდენობას, პროექტი არის ну, პრინციპში შემიძლია ზუსტად გითხრათ, ეს არის 2000 ბინიანი კომპლექსი. სამსათ, ну, გვეყოლება ესეთი 2000 ოჯახი, რომელიც იცხოვრებს ამ კომპლექსში. შემდეგი კითხვა თქვენი შეეხებოდა დასრულების ვადებს და ამ ხრივ ძალიან მკაცრად ვიცავთ ჩვენ და ძალიან მკაცრად მივყვებით ამ თქვათ ამ საკითხს და ამას მოწმობს ყველა ის განხორციელებული პროექტი, რომელიც აქამდე გაუკეთებია და შეგვისრულებია და დაგვისრულებია დათქმულ ვადებში. შესაბამისად 2024 წლის დეკემბერი არის ბოლო თვე დედლაინი, როდესაც უკვე შეიძლება ჩვენს მობინადრეებს რომ დაიწყონ რემონტი, ну ფაზების მიხედვით ცხადია და ну აქტიურად გამოიყენონ უკვე საცხოვრებლად საკუთარი ბინები, თუ ფართები კომერციული და ასე შემდეგ. რაც შეეხება ну ეროვნებასთან დაკავშირებულ კითხვებს, ესეთი თქო სეგმენტაცია არ გვაქვს ჩვენ, ამიტომ ესეთი პრინციპში ჩვენი კარი ღიაა ყველასთვის, ვინც ლოიალური იქნება ჩვენს მიმართ, დაინახავს იმ უპირატესობებს, რაც გააჩნია პროექტს და შესაბამისად შეიძენს ჩვენთან ფარტს. Тоника, შენ ახსენე, თქვათ ის სამშენებლო მასალები, კონტრაქტორები და ასე შემდეგ, რომელთაც შენდება კომპლექსი. Და მე მინდა აუცილებლად შევეხოთ ჩვენ უკვე გადავიდეთ ნენელა ეს ძრავი ქონების თვითონ სექტორის ანალიზზე. ფასებს მინდა შევეხოთ. პანდემიის შემდგომ რეალურად ძალიან განსხვავდება უკვე, ხო? Ну, არ ვიცი, პანდემია მიმოქმედა თუ სხვა ფაქტორებიც იქნებოდა ალბათ სექტორში, თქვენ უკეთესად გეცოდინებათ. ბევრი სამშენებლო კომპანიები ამ საკითხზე ძალიან ხმამაღლა საუბრებენ, უკვე დიდი ხანია, რომ თქო ფასები არის ძალიან გაზრდილი, რაც რა თქმა უნდა სამშენებლო ფასს აძვირებს და შემდგომ უკვე თვითონ ბინების ფასიც პირდაპირ პროპორციულად იზრდება. ამ შემთხვევაში თქვენთან რა სიტუაცია, ალბათ თქვენ შეგეხოთ, მაგრამ იმდენად ფასებს მე რაც გადავხედე თქვენ რა ფასებშიც აპირებთ რომ გაყიდოთ დიდად არ შეხებია როგორ მოახერხებთ თქვათ რომ ესეთი საბაზრო კარგი ფასი დაგეჭირათ სარეალიზაციო იმ დროს როდესაც გაძვირებულია ესე თქვათ სამშენებლო მასალები ну ძალიან საინტერესო კითხვაა და ალბათ ესეთი ცელი პასუხის გაცემა მომიწევს. პირველ რიგში ზოგადად მასალებთან დაკავშირებით და ზოგადად მშენებლობის თვითღირებულებასთან დაკავშირებით ეს პროცესი ძალიან აქტიურად გაძვირების პროცესი დაიწყო პანდემიის პერიოდში, მართალს ვწანებთ და პრინციპში ნუ აი მიმდინარე წლის აი ამ პერიოდამდე ესე გრძელდება, იმიტომ რომ ეს დინამიურად თავიდან ესე ნახტომისებურად იზრდებოდა ფასი ამ მასალებზე, ეს ეხებოდა საერთაშორისო მწარმოებლებსაც, ადგილობრივ მწარმოებლებსაც და ასე შემდეგ და მომსახურებებს და ასე შემდეგ. ამ ყველაფერმა ნუ ერთობლიობაში გამოიწვია ის, რომ ნიშნულოვნად გაიზარდა თვითღირებულება მშენებლობის. Ну, ხშირ შემთხვევაში ესეთ ძირითად მასალებზე, ვთქვათ, როგორიც არის მაგალითად ბეტონი, არმატურა და ასე შემდეგ, ხო, 2019 წლის მაჩვენებლებთან შედარებით, ну, ძირითად შემთხვევაში გაორმაგებულია ფასები. არის თქვათ მოსაპირკეთებელი მასალები შენობების, რომლებიც ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი კომპონენტია და ძვირადღირებული კომპონენტებია.
am șem tu ași, tu ați set componente, pe somul tapasi și ați luat, tu ați zureguli, am asi procente, tu ați armoit ghinez am gere. Am colat prizei tobliuba, tu ați camoit, am niște lovani, ați zureba, uzrau. Da, bă, deși e na question monge trebi, a omis tematic ați sac mai odact, iurat și eho, sam șem nebula sector, strogor sme tu ați vadem neb, tu ați rodit să ceai gheta, s-a zgrobi, ucoia, șem odanat, tu ați în pazre bidan sa idan screbota, șeperhta, tot cu atât Rusetii din Samșerbel Masale Bisșemot, Anatul Ucrainei, din Asevromel, Armatul Salian, din importul Ioricosa Cartoleșii, Șehonda, da, amenat scamoiți. Acum este timizez, este țigo. Aram arto, cu atât Rusetii din Ratkmaunda, Ihor, Odisatul Gonaro, cu atât Metnakleba, da, stabilul de voda situația, mi-e uite trialul în regiuni și datga politicului crizei, da, sau marim domareu. Și s-a amintit, am schadiar, am ocmeda, am colo perzeda, am tom, igive tempit ca axelda, e caos, am tot. Și nu am văzut bazar de dar, am arătat. Nu am dat, radcma, am dat niște nolovani, am dat niște nolovani, am dat cel de bază, scola pe rimitor. Raz, elit, ai mai mai interesat, smert, sa gândim din așa, mă uit, nu, jam și eha. Sectorul va gai, era pandemia. Da, pandemia, periodic, sectorul și șenarciunda, logot post, asta e pre-pandemia, periodic, șenarciunda, stabilul, obis component. Ez medicilat, ma ce zicem, taurobis, ასე ვთქვათ, სასიკეთო რეგულაციებ მას დაასტიმული რა, იგივე იპოთეკური სესხის სუბსიდირების ნაწილი, ცალკეული რეფორმები და ასე შემდეგ, რომელმაც არ შეცვალა დეველოპერული სექტორის დღის წესრიგი ისე მკაფიოდ, რა მოლოდინებიც არსებობდა ჯამში პანდემიის ჭრილში. Დღეს როგორია თქვენი მოლოდინები, ანუ ომი ამ შემთხვევაში, რომელიც კრიზისია ცალსახად რეგიონისთვის, კრიზისია საქართველოსთვის, რაღა თქმა უნდა, მაგრამ მედალს ყოველ ზორი მხარე აქვს. Izerdem am ajuns realizării coeficientului ca eronului pe ruaxen. Ei, ma cam de armă să luarge Sandra la pirate. Nu se zgulis cum de real. Realul este ce mă uita, ce înscoie ca nași, magam să scrie lunariani segmente, rume ma se am șemt că și bine bze, mod honis coeficient, n-am dulat gazarda, dar s-a avut jam și ma ciuris gazarda, mi-o de bis coeficient. Anu, jam și ai ram de nimem, mi-ar martule patru dau cot. Pirul e rasul de bit sector și ipovistu arat, că ne azrit, am șemt că și satari pe politica, simzi mi se ertil, dau brun de batuara, simzi mi se ertil, ma ciuene, bă, s-a cam de ico, da, gamo batuara, în turbulență idan, da, meure națiile. Am șemt că și rasul cu muhmare pe tacțevas, eheba, anu, ideologi. Cătile, primul națil s-a răcit, cu niște chestii, cu atât am turbulent obișnuit, mă picrop, îmi din arătul este bolos, cu atât mi-e ciuia businessi, de ce în sectori, am birobepsi operile, că i-a dat la daiet scoșe, să am însăt, carco stabil urobas, mă picrop, pase bimat, șoris mi-axceus, mai îmi din arătul este bolos, cu atât orsam tuși da. Este nișnolovan sulev, sam mimartulebit mi-a garuelo de bi. Sogadat, racehe, bachuen sector, mi-ar ertel mitkom, srert, care, tu ați rau, este driver, este funcția sa sulev, economica și mi-a dat o arerti crizi copilat, cu anicit, tu ați orientat s-o ați lăsat omid în mocolebul de manam de sta, ertertertic, ola zi, este sițot scris un arian, imit ahmoci, da, proces și costoreț, am șene blo sector, am tom, metna glebat, rau, ca imunitatea, cu calbat, ca am mușaubul, da. Da, unda, mohte strover, ca o slot cu ea. Ar fi croptim, azi era ce ileva mohte suarez. Rad ce e bă, tu cat m-am cumare blisc ceva, cerger obit me mesmis cu enichit cu ispatosi, tu cat migrante, bista migrațiului procese, bis ponze, pe picrop nișnolovani, tu cat cavlena, cerger obit armă uhte, niaga cu dobis procese, am asim doar mi uhe dau timi s-ar urit schoi birom, o să-ți uhe dau, tu cat șemosuli. Și mă sulia da mie nebiscuie ca neșirom lebiscuie ca artoi ben mere sa cartul ăsta ce bie în centen am rit scoi bis paralel urat hot gergero bit am bisc cu seti logicuri a sa ho ca idob și armom hotara es a ce va ca idob bis gazr da srat scoac cu at pandemiu pe sleptan și dare bit am sram de nimeni mizezi cu ce mi-a zrit piruele saris cu at metna gleba ta groibul imot hona rațico bazar se dau cu at pandemii sperio ci da mai om bistat pe sperio ci pa nu mohmare bel tau si cau da imtoro ultra ui cone bis hidu arari cu at este ram de nime hnis gar modul și mușau de bat uiton cu at hidu el este amis gar și om cope și am tot esmot hona gar golțe la ta groibul iho Radcma unda, tu cat pandemii spirul de tap, zece ani, mișnul lui Roli și Asul, am anticrisul, ma gegmam, tau robis, cirita de se heboda, se scris procente subsidiere bas. Asta e mișnul lui Roli și Asul, tu cat comerțul, ma banke, ma da, ma ti politica are, oi se ceket, ili pirul de tap, se da, ma mișnul lui Naca, ahali sa bazari, am tom, sorry, da, am colapri zertobliu, ca na pirul bai scolapri. Radce, heba migrațiul, procesepsi.
da ubrunde, tkuen kitkvas, amis, tkuat, amis pirdapir proporciuli, tkuat, srdaga, kidoebs, cher ar daceebula, muzraukonebashi, meu pikro prom, mes procesi alba taiceeba, momdeno cilidan, imtom rom, mitumetes tu es crizul mdomareba gagrzelda, da, isadamiane, bim ce mă uidnen, tkuat, es migrante, bim, mat, hangtului droid, ipikresu, gam, ce încă vanaș, dar ce nu, alba ti se ne ipikreben. Ce zenează, am uzdravit conabis. Am zis asta, upro logicuri asta, am ocindat cu at, ca kirau bis, mi martule, bi uzdravit conabis, a dat, nu, samo da, tas procente, ani zrdați, ne-ați leptan și dar, bitam, e picropizet, mokleva, dian, nabidjeb zia, cergerovit, mohore, blisk, ceva, gatul. Ipatona. Tonica, sacmaud, ați vrut că repuli proiecte, am tlianat, nu cu ani proiecte, maștaburi, sacmaud. Magram, am zis, mi-a dat, dar sunt nebulivar, am zis, că te-ai ura biste, dar ați cred că mi-a picat nebat, samo m-au loc, că mi-a zerat, m-au dat irul de șian proiecte, s-ar mata, mi-a tas rule baic neba. Cu ani scrie că mi-a și magram, samo m-au trasa pirept. Că te-am mai bitru proiecte, maștaburi, bidan gaum dinare, tot ar tulie, tot cu atese. Picri magram, nu, companii dar sulii de politică, da, cu atât ce în gând scobebi, arna hopsim asrom, unde dau dau gegmat ahali proiecte, biam tom mim dinare, mom de unul slis gazap huli dan ce în dau iscept ora hal proiect, srom al zis detalii bze gergero bit cam icir de basau bari sus mod sulo bze, da, asta vei dau iscept sa cum au diset maștabur meore proiect, al meu picropoțios da samis nu slis polos, romelici kneba, Asta e, nu, ara am maștab, istumca, este micro, patara ubani, tpiliș. Asta e, este canța cu trebulat, vim zidul de prestijul, da, și dat gila. Ari, anu, ha, ce am azi, vei fi cras, tu și-am dextavel, tot vei harga, e că tot da, vei veni. Marketingul e nabuja, ce am zis, tu ești mogul intuit. Am zis, ia, ca stai, ca se sicne, va desfășura. Mona, tu ești mogul, n-am zis, tu ești mogul intuit, anu, Marta, dacă mă uita interesul, mi-am arătat, mi-am scoat și eu, zidihan, eu, acolo, de pe am gobani astea. Dar e să interesezi, helțele, acum soga dat, bazarze, am văzut, ghisul pe țară, mate, vei simți, ce e negat, ce mi-i stumare, și radic nebit, din malul bașei, tradițional, să interesezi rubricii, să organizezi studii, reclama se caută, iar în male, dacă vrei un debit, vei da bilete și aserom, arga dar tot. Gadacemis წარმოდგენია Turbo Micron G. Გააქტიურეთ Turbo. Თქვენი ჯანმრთელი ბენებისთვის. Გამოყენებისას გაიცანეთ ინსტრუქციას. Გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ეგიმს. Gadacemis გენერალური სპონსორია Autobani. Gadacemis generaluri sponsoria Caslenti. Gadacemis generaluri sponsoria Spero Holdingi. Gadacemis წარმოდგენია Cinkovidi Imuno, Tutis, Desamida C vitaminების კომბინაცია. Cinkovidi Imuno, ძლიერი იმუნიტეტი, წარმოებულია Germaniaში. Gadacema Capitali sponsoria კომპანია Tam Management. Aim, echla, e tahmi brune, rata tu urati. Kai, geșe, ragi tari. Hugi tari, zarze vorbe, kila. Change my life. Welcome everybody. Please non-kiss to you. Tell you, Jerry Metzil, tell you, so shall we get up digital internet, Tanat spasi, pasi, period, shemis, tana pensioners, I don't know, go to this, Maris Gadda. Dragon, you do. Dragon, you go. Cazzi, ha,
Ძვირფასო თანამემამულეებო, ტელერადიო კომპანია Georgian Times-ის დოკუმენტური ფილმების სტუდია გთავაზობთ თანამშრომლობას ქართული ცივილიზაციის აღმოჩენის, აღდგენისა და პოპულარიზაციის საქმეში. 6000 წლის წინ საქართველოს ტერიტორიაზე კეთდება პირველი საკეისრო კვეთაც. ეს ამირანის მითის ეპიზოდი. ამით პირველ რიგში ბერია ინარჩუნებდა ქართულ იდენტობას და სპარსეთის სამყაროში აღრევისგან გადარჩა. ერთად განვახორციელოთ, აღბეჭდოთ კინოფილმებზე და შემოუნახოთ შთამომავლობას ჩვენი სამშობლოს უძველესი ცივილიზაციის უნიკალური ფრაგმენტები, მითები და ლეგენდები. ევროპაში ყველაზე ძველი ღვინის მფარველი ღვთაება ქართველი ბადაგონი, ის ბერძენ დიონისეზე და რომაელ ბახუსზე ასწლეულებით უფრო ხანდაზმულია. ჩვენი ტელერადიო კომპანიის ისტორიულ დოკუმენტური ფილმების ფინანსური მხარდამჭერები ცხადია პროექტის პარტნიორებად დაფიქსირდებიან. ერთად ვაკეთოთ საჭირო საქმე, ერთად ვიფიქროთ ჩვენი ქვეყნის ისტორიის ფრაგმენტებზე. პროექტის ანგარიშია Matcon Systems, მრავალ პროფილური საინჟინრო კომპანია, გადამამუშავებელი მრეწველობისათვის, პროცესების ანალიზის, კონტროლისა და ოპტიმიზაციის საკუთარი ინოვაციური ტექნოლოგიები. სპეციფიკაციების შესაბამისი, ოპტიმალური ღირებულებების და გარემოზე მინიმალური ზემოქმედებით წარმოებული პროდუქცია. Matcon Systems, 45 წლიან გამოცდილებაზე დაფუძნებული პროფესიონალიზმი და გამოცდილება. გამარჯობა. თუ ამერიკიდან ავტომობილის შეძენის მარტივ და კომფორტულ გზას ეძებ, ამ ვიდეოს აუცილებლად უნდა უყურო. მე ნიკა ვარ, კავკასიის ავტოიმპორტის გააყიდვების მენეჯერი. კავკასიის ავტოიმპორტი 2004 წლიდან დაკავებულია ამერიკის შეერთებული შტატებიდან ავტომობილების იმპორტით. 2018 წლიდან კი უმსხვილესი საავტომობილო აუქციონის კოპარტის ოფიციალური წარმომადგენელია საქართველოში. სწორედ კავკასიის ავტოიმპორტის და კოპარტის ერთობლივი პროექტია კოპარტ ლაუნჯი. ეს ფილიალი საქართველოში რიგით მეოთხე, ხოლო რეგიონში მე-15-ია. ეს არის სივრცე, რომელიც ემსახურება ავტომობილის შეძენის მსურველთათვის პროცედურების მაქსიმალურად გამარტივებას. კოპარტ ლაუნჯში თქვენ მიიღებთ მაღალი სტანდარტის მომსახურებას. გაივლით კონსულტაციას კვალიფიციურ ექსპერტებთან და შეძლებთ შეიძინოთ სასურველი ავტომობილის ზედმეტი ძალისხმევის გარეშე. თქვენ გაქვთ საშუალება ისარგებლოთ ისეთი უპრეცედენტო შეთავაზებებით, როგორიცაა გარანტია ზრავსა და გადაცემათა კოლობზე, ტრანსპორტირების დაზღვევა, ზევადიანი დაფინანსება და ასე შემდეგ. კავკასიის ავტოიმპორტში მომხმარებელი დაზღვეულია ყველა ფინანსურ ტრანზაქციაში. და რაც მთავარია, ჩვენი დახმარებით თქვენ შეძლებთ შეიძინოთ სასურველი ავტომობილის საბაზრო ღირებულებაზე გაცილებით ნაკლებ ფასზე. ცინკოვიდი იმუნო, თუთიის დედა C ვიტამინების უნიკალური კომბინაცია. ცინკოვიდი იმუნო, ძლიერი იმუნიტეტი, წარმოებულია გერმანიაში. ჯერ კიდევ არ იცის, რომ ტრავმა ავტოავარიაში ადამიანი იმსხვერპლა. ტრალის საჯესთან ყოლელია. გადაცემის წარმოდგენია Turbo Micron G. გააქტიურეთ Turbo თქვენი ჯანმრთელი ბენებისთვის. გამოყენებისას გაიცანეთ ინსტრუქციას. გვერდითი მოვლენების შესახებ დეტალური ინფორმაციის მისაღებად მიმართეთ ეგიმს. გადაცემის გენერალური სპონსორია ავტობანი. მის გენერალური სპონსორია გასლენდი. გადაცემის გენერალური სპონსორია სფერო ჰოლდინგი.
გადაცემის წარმოდგენია Cinkovidi Immuno, თუთიის D3 და C ვიტამინების კომბინაცია. Cinkovidi Immuno, ძლიერი იმუნიტეტი, წარმოებულია გერმანიაში. გადაცემა კაპიტალის სპონსორია კომპანია TAM Management. რუნდობით პირდაპირ ეთერში, განვაგრძობთ გამოშვებას. ახლა კაპიტალ რეგიონისტი ხარი გავა, რომელიც ნიშნავს იმას, რომ ჩვენი გადაცემის ამგვარი ედიშერ ჯობავა ძალიან საინტერესო თემით და სტუმრით შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. რეგიონები და მასთან დაკავშირებული პროექტები. თქვენი გადაცემის სახილია შეიძლება. ეს არის ძალიან კარგი პროექტი. აბსოლუტურად გზარ ასეც უკეთებია ის ნახვით. ის ბატონი არის პირველი სტუმრის გოლში. ხოლოს ფაქტები, განხორციელებული მიმდინარე და სამომავლო გეგმები. რა იყო, რა არის და რა იქნება. სიახლეები კაპიტალში, სანდრო ვებხვაძესთან და ედიშერ ჯობავასთან, მის ავტორო რუბრიკაში. კაპიტალ რეგიონები. თუ შეიძლება რომ მედია პროდუქტს ეწერო, ერქვას უბრალოდ ბესტსელერი, ეს ნამდვილად კაპიტალ რეგიონი იქნებოდა, იმიტომ რომ ის ნამდვილად ბესტსელერია თავისი გამომწერების, ლაიქების და სხვადასხვა რეიტინგული ინდიკატორებიდან გამომდინარე. ამ ყველაფრის შემოქმედი და ავტორი ედიშერ ჯობავა მინდა მოვიწვიო სტუდიაში. ედიშერ, გუცფელი იყო ეს შეფასება, მოგლეთ, იმიტომ რომ რეალურად ვისაც არ ჯერა, ძალიან მარტივად შეუძლია ხილული პარამეტრები, ამ შემთხვევაში სოციალურ ქსელზე მაგ საუბარი დაითვალოს, მაგრამ არახილულ პარამეტრებს ამ შემთხვევაში ჩვენ ვითვლით, რომელიც სატელევიზიო რეიტინგებით არის დენომინირებული და ამ ჭრილში შეიძლება ითქვას, რომ ერთ-ერთი ლიდერია შენი ბლოკი. დიდი მადლობა, სანდრო, მოგესალმები, მივესალმები მაყურებელს. დიდი მადლობა შეფასებისთვის კიდევ ერთხელ და მადლობა იმ ადამიანებს, რომლებიც გულშემატკივრობენ, უყურებენ ჩვენს გადაცემას და ეიმედებათ ის, რომ თავიანთ მუნიციპალიტეტებში საქართველოს მასშტაბით ხდება მნიშვნელოვანი პროექტების განხორციელება. სწორედ დღევანდელი დღეს ასეთია, ძალიან მნიშვნელოვან სხვადასხვა მიმართულებით განხორციელებულ პროექტებზე ვისაუბრებთ და გვექნება ბევრი სიახლე მაყურებლისთვის. დღეს დღევანდელი დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარია ქარელის მერი ბატონი ზაზა გულიაშვილი. გთხოვთ ბატონო ზაზა. მოგესალმებით. მოგესალმებით. დიდი მადლობა თქვენ დროისთვის. გთხოვთ. ბატონი ზაზა, სამი მოწვევის მუნიციპალიტეტის მერი გახლავთ ქარელში და საინტერესოა ის, რომ სანდრო უკვე მუნიციპალიტეტში ადმინისტრაციული ერთეულებიდან ქალაქამდე მისასვლელი გზა ყველა მოწესრიგებულია, გადასულებია საპროექტო ნაწილი, გადასულია საუბნო გზებზე და ჯამური რაოდენობა განხორციელებული პროექტებისა შეადგენს 160 კილომეტრს. 160 კილომეტრი, ნუ რეკორდიც არის, შეიძლება ითქვას, თუ შევადარებთ მუნიციპალიტეტებს ერთმანეთს. შესაბამისად, ანუ მართლა ძალიან დიდი ლოტია ეკონომიკური ტერიტორიები გამოვიყენო. მაგრამ პირველი კითხვა მინდა დავიწყო ჩვენთვის საყვარელი განახლებული რეგიონების ფარგლებში არსებულ პროექტზე, რომელმაც დამატებითი სილამაზე შეძინა ქარელის მუნიციპალიტეტს. კიდევ ერთხელ მადლობა თქვენი დროისთვის და რომ დავიწყოთ ამ პროექტის შესახებ საუბრით. მადლობა თქვენ მოწვევისთვის, მივესალმები თქვენ მაყურებელს. განახლებულ რეგიონებს რაც შეეხება, ჩვენთან აქტიურ ფაზაშიც მიმდინარეობს დღესდღეობით მუშა პროცესია, ესე რომ ვთქვათ, გაშლილია მთლიანად სამ ქუჩის მიმართულებით. ეს ქუჩებია ნინოშვილი, ჭავჭავაძე და ამ თამარ მეფის ქუჩაზე. ეს მოიცავს სხვადასხვა მიმართულებებს, აქ გაკეთდა როგორც მრავალბინიანი კორპუსების ფასადი, ასევე კეთდება სხვადასხვა კერძო და კომერციული ფართების ფასადები, ასევე იცვლება მთლიანად კომუნიკაცია თქვენ ქარელის მუნიციპალიტეტში ცენტრალური ქუჩები ესე მოიხსენება და როცა შემობზანდებით აღარ იქნება ეს ძველი ესე რომ ვთქვათ გადმონაშთი კომუნიკაციები მთლიანად მიწისქვეშ ეწყობა, ლაგება, ეს არის დენი, ინტერნეტი, გარეგანათება, იცვლება მთლიანი ფასადი, ასევე ეწყობა სანიაღვრე არხები და პლუს ამას ტროტუარები კიდევ კეთდება ადაპტირებულად. ეს მანამდე ქარელის მუნიციპალიტეტისთვის არ იყო ხელმისაწვდომი, ესე რომ ვთქვა, და შეშემოპირებისთვის კეთილმოეწყობა ადაპტირებული ტროტუარები და ამიმართულებით, ესე რომ ვთქვა, სადღაც დეკემბრის 15-მდე, როგორც მშენებლები გვეუბნებიან, უკვე სამუშაოები დასრულებული იქნება. თუმცა ამ პროექტს გაგზელება უწერია და თქვენ ის უბნები და ის ლოკაციები, რომლებიც დარჩენილია ამ პროექტის გარეშე, აუცილებლად იქნება შევსება და შესაბამისად მოხდება მუნიციპალიტეტში ქალაქის ცენტრის დარჩენილი ნაწილის რეაბილიტაცია.
როგორც მოგვაქვს ინფორმაცია. რა თქმა უნდა, ჩვენ უკვე მუშაობთ ამ მიმართულებით, ორი მიმართულება გვაქვს, ძირითადად ცენტრალური მიმართულება, ეს არის ხვედრულას მიმართულება, ზემოხვედურეთის მიმართულებით, სადაც ატენის ხეობას უერთდება ერთი მიმართულება და გვაქვს ზამის ხეობისკენ მიმავალი მიმართულება, რომელიც მთლიანად ზამის ხეობას რაიონის ცენტთან აკავშირებს. აქედან გამომდინარე, ჩვენთვის როგორც ესე რომ ვთქვათ, ტურისტული მიმართულებების უფრო ამ მიმართულებით გეგმავთ განხორციელებას ამ პროექტების და გვინდა რომ ეს ორი მიმართულება ამ განახლებული რეგიონების გაგრძელება დავასრულოთ. ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია თვითონ ეს პროექტი, ჩვენ ამას ხშირად აღვნიშნავთ ხოლმე, თუმცა ეს პროექტი საგზაო ინფრასტრუქტურის გარეშე ვერ იქნებოდა ესეთი ეფექტური და ამასთან დაკავშირებით, როგორც ვიცი, აგრეთვე კეთდება გაბიონები, სანიაღვრე არხები და ასე შემდეგ და ამ საკითხთან დაკავშირებით კიდევ ერთხელ გავამახვილოთ ყურადღება, სად მიმდინარეობს და სად არის დაგეგმილი მომავალი პროექტები საგზაო ინფრასტრუქტურის კუთხით. საგზაო ინფრასტრუქტურის კუთხით წელს წევანდელი ბიუჯეტიდან, თქვენ იცით რომ მუნიციპალიტეტებს გვაქვს რეგიონალური დაფინანსების ფონდიდან თანხები გამოყოფილი და ამ მიმართულებით დაგვიფინანსდა 15 პროექტი და ამ 15 პროექტიდან 12 პროექტი ზუსტად გზების ინფრასტრუქტურის მოწყობაზეა ნახარჯული თანხა და აქედან გამომდინარე დღესდღეობითაც აქტუალურ ფაზაში გვაქვს ამი პროექტი მიმდინარეობს, ეს არის სოფელ ძლევიჯურის შიდა გზაზეა ლაპარაკი, იმიტომ რომ ადგილი სოფლებიდან ცენტრალურ ცენტრამდე დამაკავშირებელი გზები ფაქტიურად ასფალტირებული გვაქვს ყველა სოფლიდან ცენტრამდე მოსასვლელი. ეს უკვე გადართულები ვართ შიდა სამუშაოებზე ცენტრალურ ქუჩებზე, რომელსაც პრიორიტეტები აქვს მინიჭებული და ამ პრიორიტეტების მიმართულებით ჩამონათვალში არის სკოლები, საბავშვო ბაღები და რა თქმა უნდა ეკლესია, მონასტრები, თუ ერთი და იგივე გზის მიმართულებაზე ის არის პრიორიტეტი და ამ მიმართულებით უკვე გადასულები ვართ. ასევე კეთდება სოფელ ბრეჩი შიდა საუბნო გზა, ასევე კეთდება სოფელ ლეთეთში, კეთდება კეხიჯვარში ფაქტიურად მორჩით სოფელში და 12 პროექტია შიგნით თვითონ ქარელში ერთ-ერთი ცენტრალური ქუჩა, სადაც იუსტიციის ახალი სახლი აშენებული და კიდევ სხვა უამრავი ინფრასტრუქტურა, მაგ მიმართულებით კიდევ რეაბილიტაცია ჩაურტა და როგორც ტროტუარებს, ასევე გზის ასფალტირებას. დიახ, საგზაო ინფრასტრუქტურასთან დაკავშირებით მაყურებელი ხედავს ამ ყველაფერს და აქვე საინტერესო იქნება სპორტული ინფრასტრუქტურა და ზოგადად სკოლამდელი დაწესებულებებში არსებული საკითხები და მინდა სანდრო გითხრათ, რომ მე მოვიძიე ინფორმაცია 2013 წლამდე ქარელში იყო, ფუნქციონირებდა 9 ბაღი და დღეს რამდენი ბაღია თუ ვიცი? რამდენი? 24 საბავშვო. 24, კი, ნუ ეს ძალიან სერიოზული მონაგარია. როგორც ინფრასტრუქტურის ნაწილში, ასევე საგანმანათლებლო და გამაჯანსაღებელი მიმართულებების ნაწილში, კი ბატონო. და სპორტული ინფრასტრუქტურის კუთხით მე ვერ დავმალავ ჩემს აქტუალობას, გამომდინარე იქიდან, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ახალგაზრდებისთვის მუნიციპალიტეტებში, განსაკუთრებით საცურაო კომპლექსის არსებობას. ეს არის ფუფუნება ძალიან ბევრი მუნიციპალიტეტისთვის და 5.600.000 ლარის ბიუჯეტით გაკეთდა უნიკალური საცურაო კომპლექსი, რომელიც ალბათ ოცნება იყო ძალიან ბევრი ახალგაზრდასთვის. ამ საკითხებთან დაკავშირებით გვინდა კიდევ. აი სანამ დაიწყებ საუბარს, რატომ მიხარია, რატომ უწოს ახლა ეს ბლოგი განსაკუთრებით, იმიტომ რომ აი ციფრებში ვლაპარაკობთ. აი კონკრეტულ მიმართულებებში რაოდენობას ვითვლით, კონკრეტულ კონტრიბუციას ვითვლით და ეს არის რეალურად ძალიან საინტერესო ნაწილი. გისმენთ? ჩვენ როცა ესე რომ თქვა, ჩვენი ხელისუფლებაში მოსვლის დროს, მე ორი როგორც თქვენ ახსენეთ, მესამე ვადით ვარ მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელი და ეს 9 საბავშვო ბაღი ისე მდგომარეობაში იყო, რომ ცოტა რთულია აღწერო. ისეთ სიტუაციაში დადიოდნენ, როცა მე დავინიშნე, ესე რომ ვთქვათ, არჩევნები ჩატარდა და ამირჩია მოსახლეობამ შემოვიარე ყველა საბავშვო ბაღი და იქ ისეთი ჩემი თვალით ვნახე, ძალიან აუხწერელი პირობები იყო. დღესდღეობით გვაქვს 24 საბავშვო ბაღი გვაქვს და 24-ვე საბავშვო ბაღში მინდა გითხრათ, რომ ყველას აქვს ისეთი პირობები, რომ მშობლებს შეუძლიათ თავისუფლად თავის შვილები გაუშვან და იყვნენ დაწყნარებულები. არის ცენტრალური გათბობა, არის კეთილმოწყობილი ყველა კუთხით ყველა მიმართულები და ამ კუთხით ქარელის მუნიციპალიტეტმა ძალიან დიდი ნაბიჯები გადადგა და არ ვაპირებ ჩვენ გაჩერებას, ფიქრობთ კიდე მომავალ წლებისთვის.
კიდევ სხვადასხვა ადმინისტრაციულ ერთეულებს, სადაც მოსახლეობის მოთხოვნა და რა თქმა უნდა ბავშვთა კონტინენტი არსებობს, რომ კიდევ გავაკეთოთ ახალი საბავშვო ბაღები. ხოლო რაც შეეხება სპორტულ ინფრასტრუქტურას და საცურაო აუზს, ესე რომ ვთქვათ, წლების განმავლობაში მოსახლეობასთან შეხვედრიდან და ასევე ინტერნეტ სივრცით კომუნიკაციიდან გამომდინარე ხდებოდა, იყო მოთხოვნადი მოსახლეობის გარო გაკეთებულიყო ქარელში, იმიტომ რომ მშობლებს უწევდათ მეზობელ რაიონებში, ესე რომ ვთქვათ, იყო იქ არის კერძო პატარა საცურაო აუზები, მათი შვილების წაყვანა უწევდათ დამატებით ხარჯები ტრანსპორტირებაში, ასევე უწევდათ იქ სააბონეტოს გადასახადის გადახდა, რა თქმა უნდა, და მოთხოვნა იყო წლების განმავლობაში და შარშან ჩვენ დავიწყეთ პროექტი, შევიძინეთ, დავიწყეთ მშენებლობა შარშან და წელს დავამთავრეთ, უკვე ფუნქციონირებს 200-მდე ახალგაზრდა დადის დღესდღეობით, დღევანდელი მონაცემები და ასევე დასრულები, რომლებიც კიდევ ამ საცურაო კომპლექსში ასევე გაიხსნება სატრენაჟორო დარბაზი და უფრო მეტ დატვირთვას შეიძენს ეს კომპლექსი და ქარელის მოსახლეობისთვის უკვე არის ერთ-ერთი სასიამოვნო თავშეყრის სივრცე. ნამდვილად ასე იქნება, დარწმუნებული ვარ, იქიდან გამომდინარე, რომ მე ვიცი ახალგაზრდები რაოდენ მნიშვნელობას ანიჭებენ საცურაო კომპლექსის არსებობას და ზოგადად სპორტული მიმართულებით განხორციელებულ ნებისმიერ პროექტს. და მინდა დავაზუსტოთ, ეს ადგილობრივი ბიუჯეტით გაკეთდა თუ ცენტრალიზებულად იყო თანადაფინანსების ნაწილი? მთლიანად ადგილობრივი ბიუჯეტით გაკეთდა, 5.600.000-ის აქედან რეგიონები განსახორციელებული პროექტებიდან ჩვენ 1.350.000 ლარი დაგვიფინანსდა ბოლო შარშანდელი წლის ბოლოსთვის. დანარჩენი ფაქტიურად 5.350.000 ლარი ადგილობრივი ბიუჯეტიდან დაიხარჯა ამ პროექტისთვის. კი ბატონო. მოდი ისევ რომ დაუბრუნდეთ სკოლამდელ დაწესებულებებს და ამ მიმართულებით იგივე სკოლებს, საბავშვო ბაღებს რა გეგმები არსებობს ამასთან დაკავშირებით და რა მიმართულებაზე აპირებთ ყურადღება გაამახვილოთ გამომდინარე იქიდან, რომ ეხლა თქვენ რაც აღნიშნეთ, იგივე სპორტული ინფრასტრუქტურა, საგზაო ინფრასტრუქტურა, განახლებული რეგიონების პროგრამა, ეს ყველაფერი არის ძალიან კარგი და აუცილებელია ზოგადად კომფორტულ გარემოში უწოდეს ბავშვებს სწავლის პროცესი და როგორც გვაქვს ინფორმაცია ამ კუთხითაც ძალიან ბევრი ნაბიჯია გადადგმული და საომავლო გეგმების რომ თქვათ და რომ მივაწოდოთ ინფორმაცია მოსახლეობას. ბატონო, სკოლის ინფრასტრუქტურას რაც შეეხება, მე გეტყვით, რომ ქარელის მუნიციპალიტეტში სამი სკოლა რეაბილიტირდა. ერთ სოფელში, ეს არის ახალსოფლის საჯარო სკოლა, აქ უკვე დასრულების ფაზაშია და სასწავლო წელს ორი სკოლა უკვე ფუნქციონირებაში შევიდა და სრულად განახლებული თავიდან ბოლომდე ყველა, ესე რომ ვთქვათ, ევროსტანდარტებთან შესაბამისად ყველანაირად გაწყობილი. ეს არის სოფელი ურბნისი და სოფელი აბისის საჯარო სკოლები, სადაც უკვე ფუნქციონირებს, სწავლა დაიწყო წლევანდელ წელს. ჩვენ გვაქვს კიდევ, რა თქმა უნდა, ცენტრალური ხელისუფლების დახმარებით ჩვენ ეს ადგილობრივი ბიუჯეტის სკოლების მიმართულებაში ცოტა თანხებიდან გამომდინარე ვერ ვახორციელებთ, ვახორციელებთ მცირე სარეაბილიტაციო სამუშაოებს და წლევანდელ წელს უკვე დაგეგმილია სამი საჯარო სკოლის რეაბილიტაცია, რომელიც უკვე ფაქტიურად ტენდერებია გამოცხადებული. და ეტაპობრივად ეს არ გაჩერდება, განხორციელდება მომდევნო წლებშიც. და აქვე მინდა გითხრათ, რომ სპორტული და ახალგაზრდებისთვის და სპორტული მიმართულებით კიდევ მუნიციპალიტეტში ვახორციელებს სხვადასხვა ინფრასტრუქტურ პროექტებს. ჩვენ გვინდა, რომ სოფელ აგარის სტადიონს ჩაუტაროთ რეაბილიტაცია, სადაც თვითონ მოედანიც მაყურებელთა ტრიბუნები და ასევე გასახდელი სპორტსმენებისთვის რეაბილიტირდება და ფაქტიურად შევა მსვლელობაში. გამოცხადებულია ტენდერი და დღე-დღეზე დამთავრდება. ასევე ტენდერი გამოცხადებული გვაქვს ბრეთის მეურნეობის სპორტული კომპლექსის აშენებაში, იმიტომ რომ ეს ბრეთის ადმინისტრაციულ შედის, გიგანტის ადმინისტრაციულ შედის სამი სოფელი და ამ სამი სოფლიდან ჩვენ რეგიონში, რეგიონის ცენტრში, ქარელში არის ეს დარბაზი, სადაც ტრანსპორტირებას ვახორციელებ და სადღაც 80-მდე ბავშვი დადის ფაქტიურად ყოველდღიურად. და მოთხოვნაც გაჩნდა მოსახლეობაში, რომ ბავშვები მას შეძლონ, ესე რომ ვთქვათ, ადგილზე ამ სპორტულ გამაჯასაღებელი მომსახურეობის მიღება, ადგილზე გავაკეთოთ სპორტული კომპლექსი და
ადგილზე მიიღონ ეს ყველა სიამოვნება, ესე ვთქვათ. კი ბატონო, ბატონო ზაზა, წყალმომარაგების საკითხი ერთად გამოწვევად შეება მთელი მუნიციპალიტეტებში. მე როგორც მაქვს ინფორმაცია და მინდა თქვენ დამიზუსტოთ, არის თუ არა ეს ასე, ქარელის მუნიციპალიტეტში უწყლო უბანი არ არსებობს და წყალთან დაკავშირებით მოსახლეობას პრობლემა არ ექმნება. ეს არ ნიშნავს იმას, რომ თითოეულ მუნიციპალიტეტში შემავალ ადმინისტრაციულ ერთეულში იყოს 24 საათიანი წყალმომარაგება, მაგრამ ზოგადად წყლის პრობლემა, როგორც გვაქვს ინფორმაცია, არ არსებობს. და განსაკუთრებით მიხარია, როდესაც კონფლიქტის პირა სოფლებში წყალმომარაგების საკითხი არის მოგვარებული. მინდა რომ დაგვისუსტოთ ეს ინფორმაცია. კი ბატონო, ჩვენ კონფლიქტის პირა სოფლებიდან დავიწყებთ, სადაც შარშან მორჩით ფაქტიურად და ბოდიშით შარშან მორჩით 14 სოფელში 15 სოფელი გვაქვს სულ და წელსაც ერთ-ერთ სოფელში თამარაშიში მიმდინარეობს და წლის ბოლომდე გვექნება თლიანად ინდივიდუალურად ყველა მოსახლესთან შეყვანილი ჭაბურღილი იქნება თავის აკლორატროთი, ასე რომ 24 საათიანი წყალმომარაგების სისტემას კონფლიქტის პირა სოფლებში ამითავთავრებთ. აქედან გამომდინარე გვაქვს კიდე წელსაც გამოცხადებული ორდი სოფელში, ეს არის ზემოხვედურეთის წყალმომარაგება და არის საღულაშინი სოფელ საღულაშინის წყალმომარაგება. აქედან გამომდინარე აქ დიდი თანხები იხარჯება და ჩვენ არ ვაპირებთ გაჩერებას ამ სამი პროექტით. იმიტომ რომ ჩვენ თქვენ როგორც ახსენეთ, წყლის პრობლემა ქარელში ნამდვილად არ გვაქვს სოფლებში, მაგრამ გვაქვს რიგი სოფლები, სადაც მომარაგება სეზონურად მაინც გვიჭირს. მოსახლეობის ეს არის ზაფხულის პერიოდი, 4-თვიანი პერიოდი, სადაც მოსახლეობაც დასალებ წყალს ცოტა სხვა კუთხით იყენებს, ესე რომ ვთქვათ, საირიგაციო მიმართულები და აქედან გამომდინარე ფიქრობთ ამ სოფლებშიც მივიღოთ. ანალოგიური ზომები დაწყებული გვაქვს მუშაობა სამ სოფელში, ეს სამი სოფელია აბისი, ბერძენაული და ფცის მიმართულებით, სადაც ანალოგიურ პროექტების განხორციელებას ვაპირებთ და უკვე პროექტები შეძენილი გვაქვს და მომდევნო წლის ბიუჯეტით უკვე ტენდერების გამოცხადებას ვაპირებთ და აი ეტაპობრივად, სადაც ეს დღის წესრიგში დაგვიდგება საკითხი, რომ მოსახლეობას უფრო მეტი მოთხოვნა და უფრო მეტი მიმართულები დააყენებს ამ საკითხს, სასმელი წყლის საკითხები მოუგვარდეს, ჩვენ მზადავართ, რომ მოსახლეობასთან განხილვის შემდეგ ანალოგიურად განვახორციელოთ ეს პროექტები. ჩვენ ახლა თითქმის ყველა საკითხს შევეხეთ, ყველა მიმართულებით გავშალეთ თემები და დაგვრჩა მნიშვნელოვანი კომპონენტი იმ ადამიანებისთვის, რომლებიც ამის საჭიროებას ითხოვენ. ეს არის სოციალური მიმართულება, მით უმეტეს ახლა არის დრო იმისა, რომ უკვე იწყება ბიუჯეტის ფორმირების პროცესი მუნიციპალიტეტებში და წინასწარი მონახაზი არსებობს იმისა, რომ მომავალი წლის ბიუჯეტში თუ რა პროექტები განხორციელდეს და ამ პროექტებთან დაკავშირებით რა ნაწილი უკავია, რა წილი არის სოციალური მიმართულებით და რა პროექტები ხორციელდება და განხორციელდება საომავლოდ ქარელის მუნიციპალიტეტში, ესეც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება მოსახლეობისთვის. კი ბატონო, ამ საკითხთან დაკავშირებით მოგახსენებთ, რომ წევანდელ წელს ჩვენ რაცა გვაქვს სოციალურ პაკეტებთან დაკავშირებით, გვაქვს 15 პროგრამა. ამ 15 პროგრამაში დღესდღეობით არის 1500-მდე ბენეფიციარს აქვს მიღებული უკვე აქ დახმარება. და ეს თანხებშიც არის სოლიდურად ასახული მილიონლარია ფაქტიურად და მომდევნო წლისთვის ჩვენ კიდევ გეგმავთ ამ მიმართულებით მუშაობას. ანუ დავაზუსტოთ, სოციალური მიმართულებით ბიუჯეტში გათვალისწინებულია მილიონი ლარი, ხო? 968000 ლარია გათვალისწინებული, მაგრამ არის რიგი პროგრამები, სადაც თანხა უკვე ამოწურვის პროცესშია მისული და ჩვენ არ გეგმავთ, რომ გავჩერდეთ, მოთხოვნა თუ იქნება, გაიზრდება ფაქტიურად 968000 ლარია და აქედან გამომდინარე თითქმის მილიონია. მომდევნო წლისთვისაც ჩვენ ანალოგიურად გეგმავთ, ბიუჯეტზე დაწყებული გვაქვს მუშაობა, ყველა სამსახურებს დავალებული აქვთ, რომ მათი მონახაზები მოიტანონ და ჩვენ უკვე 15 ფაქტიურად მუშაობთ უკვე დღესდღეობითაც და 15 ნოემბრამდე ვალდებულება გვაქვს, რომ ჩვენ უკვე ბიუჯეტი ჩამოყალიბებული უნდა გქონდეს და აქედან გამომდინარე სულ რამოდენიმე დღეა დარჩენილი ამ საკითხთან მიმართულებით. ჩვენ მინდა, რომ სოციალურ პაკეტს კიდევ შევეხო ამ კუთხით, რომ რიგ მუნიციპალიტეტებს აქვთ პირდაპირ სოციალურად დაუცველ ქულათა რაოდენობაზე 60000 ქულამდე, ვინც არიან მიღებები მათთან, ესე რომ ვთქვათ, მომსახურეობა ჩვენ არ აგვაქვს შეზუდვა და მინდა გითხრათ, რომ შეუძლიათ მოსახლეობას არა მარტო სოციალური პაკეტის მიმღებებს, არამედ ქარელის მუნიციპალიტეტის მაცხოვრებლებს შეუძლიათ აი 15-ვე პროგრამით ისარგებლონ და მომსახურეობა მიიღონ წლის განმავლობაში. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი და ძალიან ბევრს აინტერესებს თვითონ ეს მიმართულება, სამწუხაროდ არიან ადამიანები, რომლებსაც ამის საჭიროება აქვთ და საომავლო გეგმებზეც რო ვისაუბროთ,
რა არის საომავლო გეგმები და რას უნდა ელოდოს კარელის მოსახლეობა, აი ზოგაჭრილში თითქმის ჩვენ ყველასფერო შევეხეთ და 2023 წლისთვის რა სიახლეები იგეგმება კარელში, ესეც მნიშვნელოვანი იქნება არა მარტო ადგილობრივი მოსახლეობისთვის, იმ ადამიანებისთვისაც, ჩვენ ამას ხშირად ვამბობთ ხოლმე, რომლების დროებით არიან ემიგრაციაში წასული და რომლებსაც ნამდვილად დაინტერესებთ საკუთარ მუნიციპალიტეტში არსებული სიახლეები. მოგახსენებთ, ჩვენ დაწყებული გვაქვს მოსახლეობასთან ინტენსიური შეხვედრა. მე ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე გადაწყვეტილი მაქვს, რომ ყველა წლის ბოლოსთვის მოსახლეობასთან აქტიური კომუნიკაცია მქონდეს, რათა მომდევნო წლის ბიუჯეტი შედგეს და დავაკომპლექტოთ მოსახლეობის მოთხოვნებიდან გამომდინარე, თუ რომელ სოფელს და თუ რა მოსახლეობის რომელ კონტინგენტს რა მოთხოვნა აქვს და ამ მიმართულებით ჩვენ უკვე ფაქტიურად პროექტები შეძენილი გვაქვს მომდევნო წლისთვის, რასაც განვახორციელებთ. წეღანაც მოგახსენეთ სამსოფელში სასმელი წყლის მიმართულებით გეგმათ მუშაობას და ასევე სხვადასხვა ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელებას, რა თქმა უნდა. აქ მინდა ერთი საკითხი შევეხო, ეს არის კარელის მუნიციპალიტეტისთვის ახალი. ჩვენ უკვე დაწყებული გვაქვს მუშაობა, კარელი მოგეხსენებათ, რომ სპორტული მიმართულებით განვითარებული მხარეა, არაერთი წარმატებული სპორტსმენი გვყავს. მინდა აქ ვიგითხრათ, რომ სულ რამოდენიმე ხნის წინ ჩვენ უკვე ყავს მსოფლიოს ჩემპიონი ტატო გრიგალაშვილი, კარელის სპორტსკოლის სახლდილი, ევროპისა და მსოფლიოს ჩემპიონია, რომელსაც ხუჩი კარელის ქალაქობას საპატიო მოქალაქის წოდებაც მივანიჭეთ და ასევე ბევრ წარმატებას კიდევ ველოდებით, არა მარტო ტატოსგან, სხვა ჩვენი სპორტსმენებისგან. მინდა აქვე გითხრათ, რომ კარელის მუნიციპალიტეტი გეგმავთ სტადიონის რეაბილიტაციას, რაც ხელს შეუწყობს და ასევე გუნდის ჩამოყალიბებას მომდევნო წლისთვის. ჩვენ დავიწყებთ, რა თქმა უნდა, ცოტა დაბალი ლიგიდან თამაშს, მაგრამ ამბიციები გვაქვს იმისი, რომ მომდევნო წლებში განვახორციელოთ და წარმატებასაც მივაღწიოთ. ამიტომ ვაკეთებთ აგარის სტადიონს, რომელიც რო დროთა განმავლობაში, სანამ კარელის ცენტრალური სტადიონი რეაბილიტირდება და მივიღებთ სტანდარტების შესაბამისად იმ მოთხოვნებს, რაც ფეხბურთის ფედერაციას აქვს, მივიღებთ იმ სტადიონს, მანამდე შეძლოს გუნდმა სტადიონზე, აგარის სტადიონზე თამაში და იმ ვარჯიშების ჩატარება. ასევე სხვადასხვა კუთხით გვინდა განვახორციელოთ, მე რატო გეუბნებით სპორტული მიმართულებით, რომ იმიტომ სახელმწიფოსაც და ჩვენ მუნიციპალიტეტს აღებული გვაქვს კურსი, რომ მოსახლეობა ჩართული იყოს თავიდან ბოლომდე შეძლების დაგვარად სპორტში, რომ ბოჭკოთ ქუჩას ჯანსაღი ცხოვრების წესი ჰქონდეთ მათ და მივცეთ ამის საშუალება და ჩვენ კიდევ გეგმავთ სხვადასხვა სპორტული აქტივობების გაკეთებას და ხელშეწყობა სამიმართულებით. ძალიან მაგარი გლობი გამოვიდა სხვათაშორის, აი ხე ყურადღებით გისმენდით და ყველა ძირითადი პარამეტრი იქნა მიმოხილული, როგორც ინფრასტრუქტურული, ასევე სოციალური. ეს ძალიან მნიშვნელოვანია სხვათაშორის და მე ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ ჩვენი გადაცემის სტუმარი ძალიან ხშირად იყოს და მე მოვიხილოთ ძალკეული მნიშვნელოვანი თემები. დიდი მადლობა შენ, პრაციულად, საინტერესო რუბრიკის დაორგანიზებისთვის. გისურვებთ წარმატებებს მომავალ შეხვედრამდე. გადაცემა კაპიტალი უკვე ხვალამდე დაგემშვიდობებათ. მე ძალიან მადლობა, დღეს გისურვებთ.